მოგესალმებით. საქართველოში პირველი სამედიცინო ტელევიზიის ტელეკომპანია პულსის არხზე პედიატრიული ფაკულტეტის მორიგე ლექცია გვაქვს. დღევანდელი ლექციის თემა გახლავთ ბავშვთა კვება. ყველა მიცის, რომ ბავშვისათვის, შვილისათვის, მე გულისხმობ 6 თვემდე, 10 წლამდე ასაკის ბავშვისათვის საუკეთესო არის დედის ძე. ეს არის მისთვის საუკეთესო საკვები, რომელიც ხელს უწყობს მის სრულყოფილს და განვითარებას, რომელიც შეიცავს აგრეთვე ანტისხეულებს, დამცველ ნივთიერებებს, ინტერფერონს და ასე შემდეგ, შეიცავს ჰორმონებს, ჰორმონის მსგავს ნივთიერებებს, შეიცავს მეტაბოლიზმის გამაუჯებესებელ საშუალებებს, ელექტროლიტებს. ყოველ შემთხვევაში ამაზე უკეთესი საკვები ბავშვისთვის არაა. სხვათაშორის ბუნებრივი კვება მარტო ბავშვისთვისაც კი არაა კარგი, ძალიან კარგია დედისთვისაც, იმიტომ რომ დედის ორგანიზმი, ასე ვთქვათ, ჯანსახდება, როდესაც ძუძუს აძლევს დედა. და პირველ რიგში აქ როგორ არის, იცით, აი მანდილოსნებმა შეიძლება შეხედონ თავიანთ მუშს და ამისთანა საშვილოსნო უნდა ქონდეთ, ამ ზომის საშვილოსნო. როდესაც ბავშვი ძუძუს წოვს, მაშინ ეს საშვილოსნო შეიკუმშება, იმიტომ რომ ასეთი ჰორმონი არის, ოქსიტოცინის გამომშვებდება და საშვილოსნოს შეკუმშვას განაპირობებს. გარდა ამისა, 100%-იანი არ არის, მაგრამ გარკვეულწილად პროლაქტინის სინთეზირების გამო გარკვეულად ბუნებრივ კვებას ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებები მნიშვნელობაც აქვს. და მესამე, ეს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ბუნებრივი კვება, თუ დედა ძუძუს აძლევს 6 თვეს, 1 წელიწადს და მეც და რამოდენიმე ბავშვს გამოსდის ძუძუთი, პრაქტიკულად მას ძუძუს კიბო არ დაემართება. ეს კიდევ ერთი მაშ ბავშვისთვისაც არის შესანიშნავი, დედისთვისაც არის ძალიან კარგი. ბავშვსა და დედას შორის გარკვეული უხილავი ძაფები ისკნება და კიდევ უფრო ხელს უწყობს ეს მათ სიახლოვეს. ახლა წავეხმარებ, რომ მამისთვისაც კარგია, ვამბობ ხოლმე, რომ ყველა ვითარებაში მეუღლეს შეესხომად დატოვებს და თუ დედა ძუძუს მისცემს, მაშინ ხელოვნურ ფორმულებზე, ხელოვნურ ნარევებზე ფულის დახარჯვა არ დაშირდება და ოჯახში ამასაც ხუმრობ, რომ სამაგიეროდ მოგებულ თანხას გამოიყენებთ მეთქი ან სამკაულისთვის და ასე შემდეგ. კიდევ ერთი ამბავი არის, იცით, მე ხას უსვამ ხოლმე აი ბუნებრივი კვების მნიშვნელობას ეს თავისთავად, მაგრამ აი სრულად კარგ აღსდას. ბუნებრივ კვებაზე როგორ არის, იცით, 6 თვემდე, ეგრეთ წოდებული ექსკლუზიური ბუნებრივი კვება უნდა იყოს. ეს რას ნიშნავს? წესით ძუძუს გარდა ბავშვს არაფერი შეიძლება. ახლა გააჩნია სიტუაცია, ზოგჯერ წყალსაც უმატებ, ზოგჯერ ხილის წვენსაც, მაგრამ კლასიკურად 6 თვემდე ეს ითვლება მხოლოდ და მხოლოდ ძუძუს. 6-დან 1 წლამდე ძუძუც და დამატებითი საკვებიც, იმიტომ მარტო ძუძუ უკვე საკმარისი აღარ არის. ხოლო 1 წლის შემდეგ კი ძუძუ დასაკვირველია შეიძლება, მაგრამ იგი არის როგორც ჩასაკოკლოსინებელი. ბავშვი შოკოლადი და კამფეტი, ეს არის ძუძუ 1 წლის შემდეგ. თუ გარდა ამისა ბავშვი წყნარდება, ხომ იცი ძუძუს როცა წოვს, იგი წყნარდება და რაღაც გარკვეულ სიამოვნებას ღებულობს, ენდორფინები და ენკეფალინები წარმოიქმნება ტვინში, როდესაც ბავშვი წოვს და აი აქ რეცეპტორები არის, ნერვული რეცეპტორები, ის გაღიზიანდება და გამუშავდება ეს ნივთიერებები. ახლა რა სიზამ ზოგჯერ არ გამოდის ბუნებრივი კვება, იცით? ზოგჯერ დედას მართლა არ აქვს ძე, არის ახლა ასეთ შემთხვევა გამონაკლისი თუ რაღაცა, რომ ვერ აძლევენ ა დიდი ერთი თვე მისცენ, ახლა სულ არაფერს მაგით ჯობია. ზოგჯერ არ უნდა, რა სიზამ. ესე ზოგჯერ მართლა ასწალია, თუმცა გავიხსენებ ახლა ჩემი თაობის ხალხს ახსოვს და ცოტა ახალგაზრდებსაც, პაკისტანში იყო პრეზიდენტი ქალი, ულამაზეს ქალი იყო სხვათაშორის, ბენაზირ ბჰუტო, საწყალი ააფეთქეს, მე და მოკლეს, მაგრამ რაც კი ტელევიზორში უჩვენებდნენ, ან ფეხზიმეთ იყო, ან ძუძუს აწოვებინებდა და პრეზიდენტი იყო, მაგრამ ამისთვის მაინც იცლიდა დროს და ძალიან, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი ამბავი იყო. მაგრამ ახლა არსებობს ობიექტური მონაცემებიც იმის მაჩვენებელი, რომ ბავშვს ასე ვთქვათ ძუძუ არ ყოფნის. ეს რას ნიშნავს, იცით? აი ჭიდვეულობს, ტირის, ძუძუს შაუდებს თუ არა დაწყმარდება.
შუალედები მოკლია. ერთი კი არის ბუნებრივი კვების დროს, არავითარი საათობრივი შუალედები არ გვინდა. რამდენჯერაც უნდა, იმდენჯერ უნდა მოსწოვოს ბავშვი. მე თვითონ ვედაალაგებს 2 საათ ნახევრიანი, 3 საათიანი ინტერვალები. მაგრამ სულ რომ თხოულობს და ჩაუდებენ და წნარდება, ეს უკვე იმის მაჩვენებელია, რომ ძუძუ არ ყოფნის. არსებობს ერთი ძველებური მეთოდი, ციცით ასე დედამ ძუძუს ასე უნდა მოუჭიროს ხელი და შოს უნდა წავიდეს ნაკადი და თუ შოს წავიდა, ეს იგი კარგადაა ლაქტაცია. მაგრამ მეორეც არის, ზოგჯერ წვეწვეთად გამოდის, მაგრამ მის ბავშვს ეს კმარა ბავშვისათვის, ბავშვი კარგად ვითარდება. ეხლა აი განვითარებაზე ვთქვი, თუ წონაში მატება არ არის საკმარისი, არის გარკვეული ნორმატივები. არიქა დავფიქდეთ, ერთი მიზეზი ამოტყოფობა არის რაღაცა და მეორე მიზეზი კი რომ ძუძუ არ ყოფნის. შემდეგ კანი ნაოჭიანი არის, ცოტა ნუტრიციული დაავადებები ვითარდება. პირველ რიგში ნუტრიციულ დაავადებებში ეს გახლავთ სხვადასხვა ვიტამინოზი და ანემია ვითარდება. შემდეგ მოკლე შუალედებში უნდა ჭამა და არ არის ხალისიანი. ბავშვი უნდა იღიმებოდეს, უნდა იყოს ხალისიანი, გესმით, და არსებობს ჯანმრთელობის ჩვილ ბავშვებში არასპეციფიური ნიშნები. ბავშვი იღიმება, ამთქნარებს, იზმორება, გესმით? აი ეს არის კარგად ყოფნის ნიშნები, კარგად ზინავს, უკაცდავად კუჩში კარგად გადის და ჭამის ხასიათზე არის. და მთავარი არის ღიმილი, ბავშვის ღიმილზე უფრო დიდებული არაფერი არაც. სულში ამბობენ, არიქა ცხიმიანობა დაბალი მაღალი სისულელე. სულად უნდა ცხიმიანობა. მთავარი არის აი ეს მაჩვენებელი, თუ ბავშვი კარგად ვითარდება, თუ წონაში კარგად მატულობს, კარგად ყოფნის არასპეციფიური ნიშნები გვაქვს, ნუტრიციული დაავადებები არა გვაქვს, ესე იგი ყველაფერი კარგად არის და მთავარი კრიტერიუმები ესაც. მაგრამ ეხლა თუ მართლა აკლია, იცით, ერთი გამოთქმა არის, უნდა ვიცხოვროთ კანონის მიხედვით, მაგრამ არ მოუკვდეთ კანონის გამო. ეხლა მთლად, ეხლა იურისტები შეიძლება ადამიან თახვდნენ მაგაში, მაგრამ ასე ვლაპარაკობ, ეხლა კი ბუნებრივ კვებას არაფერი ჯობია, მაგრამ თუ არ ყოფნის დედას, მართლა უნდა და არ ყოფნის რასის, მაშინ უნდა მივცეთ დამატება. ეხლა წინა ჩვენ ასე ვარჩევდით, ხომ იცით, რომ არსებობს ფიზიოლოგიური ნარევები და სამკურნალო ნარევები. ფიზიოლოგიური ნარევები ესის ნარევია, რომელსაც ვაძლევ ჯანმრთელობას, ხოლო სამკურნალო ნარევი ესის ნარევია, რომელიც შედარებით მოკლე ხნით ინიშნება და ვაძლევ ამატყობ ბავშვს. მაგრამ ეხლა დღესდღეობით ეს დაყოფა მოძველდა, ეცით, იმიტომ ზოგჯერ სამკურნალო ნარევებს დიდი ხნის განმავლობაში ვაძლევ და მე ერთიც არის, ეცით, ძალიან ძნელია გამოყოფა, ეცით, აბსოლუტურად ჯანმრთელი არის თუ არა. ყველა ბავშვს აქვს რაღაცა გარკვეული დევიაცია გადახრა ამატყობებისაკენ და ამიტომ მათ სამას ვერ ვიტყვით. შემდეგი მომენტი, იცით, აი ძველად ჩვენ სად იყო ასეთი ნარევები, ახლა ხომ შესანიშნავი არის არჩევანი, თორემ იყო არიქ ანძეს ვაძლევდით, ან მაწოს ვაძლევდით, მაგრამ გვინდოდა მიგვიახლობებინა დედის ძისათვის და ასე ვთქვათ, წყალს უმატებდით, ან გადადუღებულ, ან ბრინჯის ნახას ვაძლევდით, რაღაცა იყო ასეთი, 2 წილი ძე, 1 წილი წყალი, ან ნახევარი ნახევარზე და არიქა იყო ერთი ამბავი, ესეც უკვე მოძველდა, შესანიშნავი ნარევები გვაქვს და ამ ნარევებში რა არის საინტერესო, იცით, ეხლა შეუძლებელია მედიცინაში საერთოდ ყველა მკურნალობა, ყველა ჩარევა უნდა იყოს დადასტურებული კვლევების საფუძველზე და ეხლა ამ ნარევების დადასტურებას ამდენად კარგია, ამდენად ცუდია, კი აკეთებენ, მაგრამ შეუძლებელია მაინც და საბოლოო ანგარიში დასაკეთებენ, იცით, იმას, რომ ნარევის შემადგენლობა, ბიოქიმიური შემადგენლობა რასაკვირველია უნდა იყოს მიახლოებული დედის ძესთან. ბიოქიმიურად კი რასაკვირველია, შეიძლება შეადარო და მიუახლოვა, მაგრამ ის განსაკუთრებული აი აურა, სითბო, გრძნობა, რომელიც დედის ძეს გააჩნია და ბუნებრივ კვების დროს რომ ვიყენებთ ამას, რასაკვირველია ესეთი ბიოქიმია ვერ შეცვლის, მაგრამ მიახლოება კი მაინც შეიძლება. ეხლა რაშია საქმე, იცით, მედიცინაში და საერთოდ ნებისმიერ მომენტში ცხოვრებაში ყველაფერი ინდივიდუალიზირებული მიდგომა უნდა. ინდივიდუალიზირებული მიდგომა, ეს რას ნიშნავს? ეს კი კარგია, მაგრამ ამას ეს კარგი უფრო მოუხდება, მეორეს მეორე კარგი უფრო მოუხდება და ინდივიდუალიზირებულ მკურნალობაში და ამ შემთხვევაში ინდივიდუალიზირებულ დიეტიკაში, ნუტრიციოლოგიაში და კვება ეს გახლავთ მკურნალობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი.
ასაკი. ხომ იცით, ერთი ასაკი, აი დღენაკლბავს ერთი საკვები უნდა, ცოტა უფრო დიდს მეორე საკვები, ექვსი თვის შემდეგ კიდევ შემდეგი საკვები, ესე იგი ასაკი უნდა გავითვალისწინოთ. ეხლა გენდერული თავისებურებები არის, ეხლა არ არის გოგონას და ბიჭს პრაქტიკულად ერთი და იგივე საკვებს ვარ. მე რომ გაიზნებიან, მე ვამბობ ხოლმე რომ აჯიკა გოგოს არ უნდა. გესმით, ეს უფრო ბიჭისთვის არის უკეთესი, მაგრამ ამაზე სხვა დროს ვილაპარაკებ. კუჩნაცლავის ფუნქციური შესაძლებლობები. არის ზოგჯერ, რომ ზოგიერთი ბავშვი მიდრეკილი არის ფაღარათისაკენ, ზოგიერთი შეკრულობისაკენ, ზოგიერთს უფრო გაზები აქვს რაღაცა, ესეც უნდა გავითვალისწინოთ კვების დანიშნაში. და თანხლები პათოლოგია, თანხლები დაავადებები ხომ არა აქვს, იმიტომ თაი მაგალითად ალერგიის დროს. ალერგია, ეს არის პირველი ჩვენება კვება შევცვალოთ. და ალერგიული დავა თანხლები პათოლოგია და მე ინდივიდუალური გემოვნება. თლად პატარა ბავშვიც კი, აი ზოგიერთ ნადებს უფრო გემდელად მიირთმევს, ზოგიერთს ნაკლებ გემოს მიატანს. ხომ გესმით, ესე იგი აი ეს ყველაფერი, ეს გახლავთ ინდივიდუალური მიდგომები. ეხლა სწორი კვების კრიტერიუმები ისევ ლაპარაკობ, როგორც აი ბუნებრივი კვება თუ კარგია, გინდა ხელოვნური კვება, გინდა შერეული კვება, უნდა კარგად ჭამდეს, სიამოვნებით ჭამდეს, წონაში მატულობდეს, მაღალი ემოციური ტონუსი ქონდეს, დისპეფსიები ნაკლებად ქონდეს, ნუტრიციული დაავადებები არ ქონდეს და რაც თავარია, წონაში კანონზომიერი მატება უნდა იყოს. ეხლა როგორ გითხათ, იცით, პრინციპები არის სხვადასხვა პრინციპები. ეხლა მაგალითად, თუ რაღაცა ბადურის ხრივ, აი დღენაკ ბავშვებში ძალიან გვეშინია ბადურის დაზიანებას არ ქონდეს ადგილი და ამიტომაც კარგია ლუთეინით გამდიდრებული ნარევი. ეხლა თუ ნაწლავური სინდრომი აქვს ბავშვს, მაშინ ჯობია მივცეთ პრე ან და პრობიოტიკებით გამდიდრებული საკვები. რას ნიშნავს პრობიოტიკი? ეს არის კარგი ბაქტერიები, რომელიც ბავშვს ეხმარება ვიტამინების წარმოქმნაში და კუჭნაწლავის ნორმალურ ფუნქციონირებაში. პრებიოტიკი კი ეს გახლავთ ისეთი ნივთიერება, რომელსაც ორგანიზმი ვერ მოინელებს, მაგრამ მოინელებს კარგი ბაქტერია. ესე იგი ჩვენ ვეხმარებით კარგ ბაქტერიას, რომ უფრო გამრავლდნენ. შემდეგი, თუ ანემია არის გამოხატული, ეხლა შეიძლება რკინის პრეპარატიც მივცეთ, მაგრამ ყოველთვის ჯობია დიეტით გავასწოროთ. არსებობს ნარევები, რომელიც ასე ვთქვათ, რკინას ცოტა მეტს შეიცავს. ხედავთ, ესეც ერთი, აი როგორც მოზრდილ ადამიანებს, თუ ანემია აქვთ და რკინა დეფიციტური ანემია, პირდაპირ რკინით კი არ უნდა დავიწყოთ მკურნალობა. უნდა მივცეთ ხორცით მდიდარი საკვები, საქონლის ენა, მაგალითად ბროწეული, ვაშლი და თუ არ შველის სამალი. აქაც იგივე არის. როდესაც ანემია არის, შეიძლება მივცეთ ჩვენ აი ესეთ რკინით გამდიდრებული ნარევი და თუ ეს არ შველის უკვე ცინა. შემდეგ, აი დაბალი წონიანი ბავშვი თუ არის, დაბალწონიანი დღენაკლი, არსებობს ნადევები პროტეინით გამდიდრებული და ცხიმი იმდენად არა, მაგრამ თავად არის პროტეინით გამდიდრებული. მაგრამ როგორ არის, იცით, ყველა მედალს აქვს ავერსიც და რევერსიც. მაღალი ცილა, დიდი რაოდენობით ცილა საკვებში, ეგ მილიგრამებზეა ლაპარაკი, ძალიან ბევრი სხვაობა კი არის, თითქმის აფუჭებს. გესმით? აქაც ხომ ხედავთ, აქაც მიდგომაა საჭირო, ამიტომაც აი ცილით მდიდარ ნარევებს ალბათ დღენაკლებს, სანამ კილო და 800 მიაღწევს, იმიტომ რომ შეიძლება ცილაზე იმოქმედოს. ეხლა ალფა და ომეგა მე ვიტყოდი აი სამკურნალო ხელოვნური ნარევების, ეს გახლავთ ალერგია. დღესდღეობით დადგენილი არის, რომ პირველი მიზესი ალერგიის, უხშირესი მიზესი, ჩვენ ბავშვებს გულის ხომ, პირველ რიგში ეს გახლავთ საკვები. ეს საკვები, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ბავშვებს აქვთ ალერგია საკვების ამა თუ იმ ინგრედიენტის მიმართ და პირველ რიგში ძროხის ძის მიმართ. კი, შეიძლება ჩვენ მივცეთ სოიას ნარევი, მაგრამ სოიას ნარევს თავისი მინუსები აქვს. ერთი, შეიძლება იმანაც გამოიწვიოს ალერგია და მე სოიას ნარევი ზოგჯერ იწვევს ნაწლავების კედლის დაზიანებას, ლიპოოქსიგენაზის მომატებას, კუჭუკანა პანკრეასის ჯირკვლის დაზიანებას. ამიტომაც კი კარგია თეორიულად, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში ზოგჯერ იმდენად ეფექტური არ არის.
ერთი კი არის, იცით, აი ახლა სადღეისოდ ძალიან მიღებული არის ჰიპოალერგიული ნარევები. HA წედია. რას ნიშნავს, იცით, ჰიპოალერგიული ნარევი? რომ ცილა დაშლილი არის, აი ცილა როცა დაიშლება ნაწილაკება, ჯერ პოლიპეპტიდებია, რამოდენიმე ამინომჟავამ ერთად. Мере олигопептиди უკვე ცოტა ამინომჟავა ერთად არის. Мере მთლად დაიშლება და მხოლოდ ამინომჟავები არის. Ай, როდესაც ჩვენ დავშლით ცილას, მაშინ ეს ცილა ნაკლებად ალერგიული იქნება. Именно რომ ალერგია რომ განვითარდეს, молекула უნდა იყოს საკმარისად დიდი. Амитомат თუ ჩვენ გვაქვს რაღაცა რისკი ალერგიის, იქნებ ჯობდეს ჰიპოალერგიული ნარევები მივცეთ მანამ, სანამ ალერგია განვითარდა. გასაგებია ხო ასეთი პრევენციული მკურნალობა. არსებობს უფრო მძიმე ალერგია, მძიმე ალერგიის დროს ჩვენ ვაკეთებთ უკვე ძლიერ ჰიდროლიზს. აი ცილაში არის ლაქტალბუმინი არის, ისიც გვაძლევს ჩვენ ძლიერ ალერგიას და არსებობს კაზეინის ალერგოგენები და აი კაზეინიც რომ იყოს დაშლილი, შრატის ალბუმინიც რომ იყოს დაშლილი და მაშინ ესეც საკმარისად მძიმე ალერგიას შველის. მაგრამ უკიდურეს შემთხვევაში, როდესაც საცაი კარგად დაშლილი ცილის მოლეკულები მაინც ვერ გვაძლევს ეფექტს, მაშინ უნდა მივცეთ მე მაინც და მაინც არ მეყვას ის საკვები, ეს გახლავთ ელემენტარული დიეტა, რომელიც შეიცავს მხოლოდ და მხოლოდ ამინომჟავებს. ერთი ძალიან ძვირია, მეორე ძალიან უგემურია. გესმით, მაგრამ თუ გამოსავალი არ არის, ამას ნიშნავთ და ასევოს კიდე ორი შიშვიათი დაავადება, გალაქტოზემია და პირველ გალაქტოზემიის დროს იმდენად და იქ უფრო ლაქტოზაზეა ლაპარაკი, ფენილკეტონურია. როდესაც ამინომჟავა ფენილალანინს ვერ იტანს ბავშვი და თუ ჩვენ დროზე არ დავსვი დიაგნოზი, გონებრივი ჩამორჩენილობა, მძიმე ჩამორჩენილობა განვითარდება. იქ გამოსავალი ერთი არის. უნდა მივცეთ მხოლოდ სპეციალური საკვები, რომელიც ცილის მაგალითად ამინომჟავებს შეიცავს. ეხლა ძიშაქარი თუ არა გვაქვს, თუ ძიშაქრის მიმართ ასე ვთქვათ აუტანლობა, თაფიანი განავალი, სულ ფაღარათი რაღაცა, უნდა ვცადოთ გამოვიყენოთ ლაქტოზა თავისუფალი, ანუ ულაქტოზო ნარევები. აქიც ის გეტყოდით, რომ საერთოდ კვებაში აკრადი საკ ისეთი ამბავი, რომ აი ამას გეუბნები და ეხლა ვერ უნდა გააკეთო. სულ უკვე კავშირია საჭირო. ასე ვთქვათ, ვაძლევთ, დავაკვირდეთ ერთ კვირაში, ორ კვირაში, როგორ მიდის მდგომარეობა, ალერგია შემცირდა თუ არა, კუჭნაწლავის მდგომარეობა გამოსწორდა თუ არა. შემდეგ ასემობს ასეთი კვება, იცით, აი ფაღარათის დროს, ფაღარათის დროს არის ორი მიდგომა. ერთი მიდგომა, რომ თუ ბავშვი ძალიან გამხდარია, არიქა წონაში კიდე ფარ დაიკლოს და ამიტომაც ვაძლევთ ნორმალურ რაოდენობით საკვებს. მაგრამ თუ ბავშვი წონადობა კარგია, მაშინ უკეთესია რომ კუჭნაწლავი დავასვენოთ და ცოტათი დაბალკალორიული საკვები მივცეთ. აი ჰაშენი საკვებია, ჰაელნარო, სამკურნალო ნარევი, ასე ქვია, რომელიც ცოტა დაბალი კალორაშით არის და თითქოს და უფრო ეხმარება მონელებას და ფაღარათი ნაკლებად იქნება გამოხატული. კიდევ ძემჟავა ნარევები კლასიკური ძველი მაწონი არის, მაგრამ ასეთი ნარევებიც არის, რომელიც აი ფორმულის სახით არის და სხვათაშორის ზოგიერთ ბავშვებს არ უყვარს ძალიან მჟავე, გესმით, თორემ ისე მონელებისათვის, დისბაქტერიოზისათვის, ფაღარათისათვის შესანიშნავი პრეპარატია. და მეორე, ბოლოს, ანტირეფლუქსური. რეფლუქსი რა არის, იცით, როდესაც კუჭის შიგთავსის ნაწილი ზემოთ არის და ღებინება აქვს და წამოქაფებები რაღაცეები და ეს სხვათაშორის საკმარისად სახიფათო მდგომარეობა. შეიძლება ეს ამოსულმა მასებმა გამოიწვიოს საკლაპავის დაზიანება, საკლაპავის ანთება. შეიძლება კი მოხდეს სასულეში, სასუნგზებში და გამოიწვიოს ფილტვების ანთება. ხო, ხედავთ, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის და ასეთ შემთხვევაში AR ანტირეფლუქსული ნარევები უნდა გამოვიყენოთ. ის ფაქტიურად არის, ან კაზეინის მაღალი კონცენტრაცია არის მასში, ან შემასქელებელი არის, ცხიმი ცოტა დაბალი ჯობია, ან შემასქელებელი არის, ან სახამებელში იცავს უფრო მეტად, ან ასევოს ასეთი კერატის ხე და მისი რაღაცა სუბსტანც გამოიყენებენ და მაშინ უფრო
ეს არის სქელი არის საკვები და კუჭი რომ არის კუჭის გამოსავალი ნაწილი პილოდუსი არის და ეს სქელი ნაწილი ასე თქვა ძალით იპოვნის გზას. აი ეს არის ის ძირითადი ნარევები რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ბუნებრივი კვების დროს. მაშინ ისევ ლაპარაკობ ან არსებობს ჩვეულებრივად მარტივი ნარევები რომელიც მხოლოდ მხოლოდ მიახლოებულია დედის დესთან და არსებობს ნარევები რომელიც სხვადასხვა პათოლოგიის დროს უფრო უპლიანია მათი გამოყენება. ისე ვიმეორებ, ეს გახლავთ თხენაკლები, ეს არის ნაწლავური სინდრომი, ეს არის ალერგია, ეს არის თანდაყოლილი დაავადებები, ეს არის ძის შაქრის აუტანლობა, ეს არის წამოღებინება, რეფლუქსები. ოღონდ ეს ამას კი ვიტყვი, კი მართალია, მშობლები ახლა ძალიან განათლებულები გახდნენ და ჩვენი ლექციის ერთ-ერთი მიზეზი ეს არის რომ ინფორმაცია მეტი მოგაწოდოთ ასე შემდეგ, მაგრამ იცით ყველა ნარევს იმდენი პლუსი აქვს, იმდენი მინუსი აქვს, რომ ყოველთვის საჭიროა გათვალისწინება მეცნიერების უკანასკნელი მონაცემების. ამიტომაც მშობლებს ვუჩევდი, იცით, აი პედიატრებთან უნდა მიხვიდეთ. უნდა მიხვიდეთ პედიატრებთან, რომელიც თქვენ შევადარიგებას მოგცემს, რომელი საკვები, როდის საუკეთესად და ისე ვიმეორებ, ერთი ჩევა არა საკმარისი. დინამიკაში მეთვალყურება საჭირო. და მხოლოდ ასე ჩვენ მივახცებთ იმას, რომ საუკეთესო კვების მეშვეობით ჩვენ განმახორციელებთ, ასე ვთქვათ, დავეხმარებით ბავშვს, რომ განვითარდეს, იყოს ბედნიერი, იყოს ჯანმრთელი და ინტელექტუალურადაც მომზადებული. კარგად ზრუნავთ.